მარნეულის მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლები ბიბლიოთეკის შენობის გარეშე რამდენიმე წლის წინ დარჩნენ. წიგნები კი სპეციალური საცავების ნაცვლად ყოველგვარი პირობების გარეშე სარდაფში უკვე 8 წელია ინახება. ადგილობრივი ხელისუფლების გადაწყვეტილებით მარნეულელებს მალე ახალი ბიბლიოთეკის შენობა ექნებათ, თუმცა რამდენად გამოდგება გამოყენებისთვის სარდაფში შენახული წიგნები უცნობია. სპეციალური სიუჟეტი წიგნების სარდაფიდან. 32000 წიგნი მაკულატურის მდგომარეობაში. 2009 წელს მარნეულის ბიბლიოთეკის დანგრევის შემდეგ უნიკალური გამოცემები მარნეულის კულტურის სახლის სარდაფში ინახება. რა მდგომარეობაშია და რამდენად კარგად არის შენახული წიგნები, რომელიც ნესჩი ყოველგვარი პირობების გარეშეა მოთავსებული, უცნობია. კულტურის ცენტრმა წიგნებისთვის მხოლოდ ერთი ოთახის გამონახვა შეძლო. რამდენიმე ათეული წიგნი შედარებით უკეთეს პირობებში ინახება. უკვე ამდენი წლის განმავლობაში კულტურის ცენტრი არაერთი თაობა ცდილობს, რომ ეს წიგნები გადაარჩინოს. ხდება მისი შეძლების დაგვარად იქ ოთახის განიავება და რაღაც ზომებს ჩვენც ვიღებთ, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ წიგნები გადარჩენილიყო. როგორც კულტურის სახლის დირექტორი თავადაცხადებს, წიგნების გადასარჩენად დიდი ხანი აიბრძვიან, თუმცა უშედეგოდ. მარნეულში კი ახალი ბიბლიოთეკის მშენებლობა თითქმის დასასრულს უახლოვდება. ახალი შენობის წიგნის თაროებზე სწორედ სარდაფში შენახული წიგნები უნდა განთავსდეს. ბიბლიოთეკების გაერთიანება რეგიონებს სპეციალური ვაუჩერებით ეხმარება, რომლის საშუალებითაც ისინი წიგნების იდუა შეძლებენ. წიგნების გარეშე დარჩენილი მოსახლეობა იმაც ადგილობრივ თვითმართველობაზე წამყარებს. დღევანდელმა ხელმძღვანელობამ 2 წლის წინ მიიღო გადაწყვეტილება, რომ აშენებულიყო ახალი ბიბლიოთეკა, რაც ჩვენთვის ძალიან სასიხარულო აღმოჩნდა. უკვე დასასრულს უახლოვდება ბიბლიოთეკის მშენებლობა და აღნიშნული წიგნები გადაინაცვლებს იმ ბიბლიოთეკის საცავში და რა თქმა უნდა, აუცილებლად გადაირჩევა. ახალი ბიბლიოთეკის მშენებლობა ადგილობრივი მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან ფინანსდება და უახლოეს მომავალში უნდა დასრულდეს.